მაინტერესებს რა განსაზღვრავს პატრიარქის ასეთ პოპულარობას და იქნება თუ არა შემდეგი პატრიარქი ასეთივე ნდობით აღჭურვილი პირი, როგორიც არის ილია მეორე. გიორგი, აბა შენგან დავიწყო. მე დავიწყო? გიორგინ დას ვაქცინაცია გაიკეთა და ცოტა ეს არის რა ქვია. მოდი. არა, მე სვიჭეკი წინა უთხრობა ზუსტად ეგრე და გადავჭი. მე ვიტყოდი რომ ვიცი ყველაზე მეტად უხდება პატრიარქს ეს ტიტული თუ ეპითეტი ტიტანი. ხო. ესე რაღაცა ტიტანური ეპოქის წარმომადგენელი ერთადერთი საქართველოსში. ის აერთიანებს თავის ხეულში, თავის გარეგნობაში, თავის ფიგურაში ძალიან დიდ ეპოქას. მან მოინელა ყველა მთავრობა, ნუ რომელი ერთია რა. ის არის ძალიან დიდი სიმბოლოს მატარებელი. შესაბამისად, ნებისმიერი სახის კრიტიკა მის მიმართ, რომ ის რაღაცა KGB, საბჭოთა კავშირი, კორუფცია, სისულელი ამაზე ეს არ მოქმედებს, იმიტომ რომ ეს არ არის გამსაზღვრელი. არავის არ უმოწმებია არქივები და მის ქადაგებები და ეს ისევ როგორც ზვიად გამსახურდია. ხა მე მახსოვს ის ეპოქა დაპირისპირების, არა რომ ზვიადი ცუდია, იმიტომ რომ ეს რაღაცა მოინანია, ვის რა შეაინტერესებს რა მოინანია. ამა საერთოდ არანაირი ფუნქცია და მნიშვნელობა არ აქვს. იმიტომ რომ ამის გამო იმ მოინანია თუ არ მოინანია, არავის არ აურჩევია პრეზიდენტად. ის იყო აი მომენტის ზუსტად რაღაცა დამთხევა მის ფიგურაში გარკვეული ტიპის სურვილები, საერთო კოლექტიური სურვილები გამთლიანდა. და პატრიარქი მაინც ახლა ლიდერის არის სხვა ტიპია, ეს ძალიან დიდი ქარიზმის მატარებელი პიროვნება, აი დიდი ეპოქის და ეს რომ ასაკოვანი მოხუცი ფიზიკურად დასუსტებული, ცით მე ძალიან კარგად მახსენდება იოანე პავლე მეორე, რომის პაპი, რომელიც ძალიან გავს, იმიტომ რომ ისიც მსგავსი დაავადება ქონდა მასაც, უკვე ბოლო წუთებამდე აბსოლუტურად დაუძლურებელი მომაკვდავი, აი რომ გამოდის 2005 წელს გარდაცვალებამდე რამდენიმე დღით ადრე საღდგომო მესაზე გამოვიდა, ხმის ამოღება აღარ შეძლო, ამ საკაიმიდან სავარძლიდან ვერ დგებოდა და აი მისმა გამოჩენამ იმოქმედა მასობრივი რაღაცა, აი მართლა რაღაც ღვთაებრივი ნიშნის გადმოსვლა იყო მილიონობით ადამიანი, 2 მილიარდი კათოლიკეა, ყველაზე მრავალრიცხოვანი რელიგია სამყაროში, არა? განსვიფრებული და ეს არა იმიტომ რომ ის რამეს, ან საერთოდ ვეღარ მეტყველებდა იმის დანახვა იყო უკვე. ეს არის მეფის სხეული. ეს მეტაფორაა ძველი ისტორიოგრაფი, მეფის ორი სხეული. ეს არის მისი უკვდავი სხეულის ემანაცია იყო. ესევე არის ილია მეორე, ეს არის მისი უკვდავი სხეული არის, რომელიც გაჯადოვებს, ხიბლავს, მოგწოს, არ მოგწოს, შინარსებს, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. და ესეთი მაღალი ქარიზმის ფიგურები სწორედ არის მათი სხეულებრივი დასწრებულობა სამყაროში. მე მათ სხეული განასახიერებს ყველაფერს. და ხელოვნურად ამას ვერავით არის PR კამპანია და შავი თუ თეთრი PR-ი ვერ შეკვრის. ეს მარტო პატარა ლიდერუკებზე და ესეთ შინაურ ცხოველ ლიდერებზე არის ლაპარაკი, რომ გამოიყვანო ლაბორატორიულად PR-ებით, რომლებიც ისევე ჩამოიფშუნებიან მერე როგორც შეიქმნენ.